Არის თუ არა ის ლენინიზმის გამოვლინება ის რაც ახლა ნახავთ ეთერში შოთა ილია აკაკი ვაჟა და გალაქტიონი გალაქტიონ ტაბიძის ლექსის ინტერპრეტაცია აჭარის ერთ-ერთ საშუალო სკოლაში თქვენ ახლა კაცში ხედავთ ხელვაჩაურის რაიონის სოფელ ყოროლის თავის საჯარო სკოლის კედელზე განთავსებულ ფოტოებს სადაც ვაჟაფშაულას ადგილს მიხელ სააკაშვილი იკავებს ცენტრში გამოკრულ პრეზიდენტის პორტრეტს გვერდს შოთა რუსთაველი ილია ჭავჭავაძე აკაკი წერეთელი და გალაქტიონ ტაბიძე უმშვენებენ ფოტორეპორტაჟი სამოქალაქო განვითარების ინსტიტუტის ვებგვერდზეა გამოქვეყნებული.